დღეს გვქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა სკოლის მოსწავლეებთან და ვისაუბრეთ ზოგადად პლასტიკის საკითხებთან დაკავშირებით, მის გარემოში მოხვედრის ალბათობებზე და როგორ ავიცილოთ, თუნდაც როგორ შემცირდეს ის რაოდენობები და რამდენად არის ეს მათთვის საერთოდ საინტერესო და რამდენად ჰქონდათ საერთოდ ინფორმაცია ზოგადად პლასტიკის მავნებლობაზე, ერთჯერადი პლასტიკის მავნებლობაზე და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო იყო მათი მხრიდან თუნდაც ის ფიდბექი, რომ დაინტერესდნენ, რომ როგორ ხდება ეს თუნდაც, რომ რამე ალტერნატივას თუ შემოგვთავაზებთ, ჩვენ მზად ვიქნებით. ანუ საკმაოდ თამამი იყვნენ ამ მიმართებაში და იმისთვის მზად იყვნენ, რომ ეს ინფორმაცია ოჯახში მიიტანონ, გაავრცელონ, რა თქმა უნდა, და ასევე იმაზეც შეიძლება წავიდნენ, რომ სწორედ ქცევის შეცვლა გამოიწვიონ თავის თავში, თავის მეგობრებში. ჩვენ განვიხილეთ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიც არის პლასტიკის მავნებლობა და ვიმსჯელეთ იმ ღირებულ ნაბიჯებზე, რომელსაც საქართველო ყოველდღიურად დგამს ერთჯერადი პლასტიკის შემცირებასა და მის ეტაპობრივ ამოღებაზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ჩვენი თანამოქალაქე და მომავალი თაობის წარმომადგენლები ათვიცნობიერებდნენ თუ რამდენად მჭიდროდ არის დაკავშირებული მათი ყოველდღიური არჩევანი ჯანმრთელ მომავალთან და გარემოსდაცვით საკითხებთან. ჩვენის მხრივ ცენტრი მსგავსი ხასიათის ღონისძიებებს კვლავაც განაგრძობს მომავალში იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს უფრო მეტი ახალგაზრდის ჩართულობა გარემოს დაცვით პროცესებში. როგორც უკვე ვახსენეთ, აქ იყო საუბარი პლასტიკის გადამუშავებაზე და მის ზიანზე გარემოს დაცვაზე, გარემოს დაცვით მიმართულებით და როდესაც ამას ვახსენებთ, არ შეგვიძლია ვთქვათ ჩვენი როლი ამ ყველაფერში და პირველ რიგში მინდა დავიწყო დანაგვიანებით, რაც ძალიან დიდი და მასშტაბური პრობლემა არის დღევანდელობაში და თუ გავიხედებით გარეთ, არ შეიძლება არ მოვკლათ თვალი ამ ყველაფერს და ეს ყველაფერი რომ გამოვასწოროთ, ისევ ჩვენი ჩართულობა არის საჭირო და ისევ ჩვენი როლი ამ ყველაფერში.